I just want to express our appreciation to the mayor of Porto. Გამოხატავთ მადლიერებას ფოთის მერის და პორტის ხელმძღვანელობის და მართველების მიმართ, რომლებიც მას მოწყობენ დღეს ჩვენთან. ჩვენთან ერთად დღეს ფოთში იმყოფება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო საბჭოს მეთაური გენერალი ფრეიზერი, რომელიც სტუმრობს საქართველოს მინისტრს, რომ გამოხატოს მადლიერება ფოთისა და მისი მოხლე მოსწავლეებისა, რომლებიც ხელს უწყობენ ქვირთების გადაზიდვას და ასევე იმყოფება იმისთვის, რომ შეუწყოს მომავალი კომერციული შესაძლებლობების გამოძებნას ამ სფეროში. ნამდვილად გახლავთ შესანიშნავი პორტი, რომელიც არის საკვანძო მნიშვნელობის ავღანეთში ჩვენი ძალებისთვის მარაგის უზრუნველყოფის. შესანიშნავი თანამშრომლობა არსებობს საქართველოსთან, ამ ქალაქთან და პორტთან, რომელიც გვეხმარება ჩვენი ავღანეთში მყოფი ძალებისთვის მიწოდების უზრუნველყოფაში. აღნიშნავ კიდევ 100 გრამეს, ვთქვი, დიდია პორტის საკვანძო მნიშვნელობა. Ერთ ფაქტი მეტყველებს, ეს პორტი გახლავთ ჩვენი ჩრდილოეთის საკომუნიკაციო ხაზის ნაწილი და რაღაც იყო პერიოდი, როდესაც 30% ღირთებისა, რომელიც მიედინებოდა ჩრდილოეთ საკომუნიკაციო ხაზის გავლით, მოდიოდა ფორთის პორტზე. ამდენად მინდა მადლობა დაუხადო ფორთის მერს, ის ქალაქის მაცხოვრებლებს, რომლებიც ჩვენთვის ასობენ კარგი პარტნიორები არიან. აღნიშნავ კიდევ ერთხელ, რომ ეს ნამდვილად საკვანძო დატვირთვის არის და ჩვენ ჰქონდა ასე ითამაშებს დიდ მნიშვნელობას ჩვენი ტვირთების გამოტანისასაც ავღანეთიდან. ჩვენ უკვე ჰქონდა ამისი გამოცდილება, როდესაც გარკვეული რაოდენობა აღჭურვილობისა უკვე მოხდა მისი გატანა ფორთის გავლით საპირისპირო მიმართულებით. შესანიშნავი ნამდვილად თანამშრომლობა არის ჩამოყალიბებული და დღეს ჰქონდა კიდევ ერთხელ შესაძლებლობა მიიღო ინფორმაცია, თუ როგორ მიმდინარეობს ეს თანამშრომლობა და ჩანს, რომ ეს ოპერაციები, ეს თანამშრომლობა ნამდვილად ყოველგვარი ხარვეზის გარეშე მიდის. ასევე ვიტოვებ იმეც, რომ კვლავ მომავალში მექნება შესაძლებლობა ვესტუმრო ამ ქალაქს და ჩვენი პარტნიორობა მომავალშიც გაძლიერდება.